რატო დაგარქვეს ბიძინა? ბაბუაჩემს ანუ სამივე ბაბუის მოსახელე ვართ. მეც ბაბუის. ხო, ბაბუაჩემ არის ბიძინა ბარათაშივი. საოცრება რა არის, იცი? ამასთან დაკავშირებით კიდე გევარები ახლა. პარადოქსების ქვეყანაში ვცხოვრობთ. ბაბუაჩემის სახელობის ქუჩა არსებობს თბილისში. სასამართლოს მიდამოებში ყველა გამოჩენილ ქართველ ადვოკატს და ბაბუაჩემი ერთ-ერთი ასეთი იყო. ქუჩები რომლებიც იქ მიმდებარე ტერიტორიაზე, ამ ქუჩებს მიანიჭეს მათი სახელი. ბიჭო, ხო უყურე, ჩემზე მეტად ვის გაუხარდებოდა დაუშვათ აი ეს დაფასება ბაბუაჩემის. ანუ ვთქვათ, ჩემზე, ვთქვათ, ჩემ ძმას დაუშვათ შეიძლება ხო შეიძლება შევეჯებრო იმას. სხვას ხო არავის. შეიძლება მე ვერ ამას ვიგებდე იმის გამო, რომ ვთქვათ, იქ გადასახლდა სადაც სიახლოვეს ჩემი მეგობარი ირაკლი შარაბიძე და მეუბნება, ბიჭო, შენი სახელობის ქუჩა, ეს ხო რა ხდება? უი, არ იცოდი. არა, საერთოდ არ ვთქვამთ. ანუ იმის შეიძლება როგორ შეიძლება ამის ტვინი არ გეყოს იმას, რა ქვია, რომ კარგი საქმე გააკეთე და მე არ მითხარი. აბა ვის მოუთხრა მაშინ?